My name is Linda. I have 24 year old. Melinda var 24 წლის. საქართველოში საფრანგეთიდან ოქტომბერში ჩამოვედი და უკვე ერთი თვეა მარტყოფში მოხალისეობრივ საქმიანობას ვეწევი. საფრანგეთში ფსიქოლოგიას და სოციალურ მეცნიერებებს სწავლობდი და ერთ დღესაც გადავწყვიტე რომ მზად ვიყავი უცხო ქვეყანაში ახალი გამოცდილებისა და აღმოჩენებისთვის წავსულიყავი. მოხალისეობა მნიშვნელოვანი საქმიანობაა. ადამიანებისთვის კარგი საქმის კეთება დიციამოვნებას მანიჭებს. თანაც ვიცოდი რომ მოხალისეობის კულტურა საინტერესოა. ავითარებს უნარებს, სწავლობ ბევრ ახალს. გაქვს საინტერესო ხალხთან კომუნიკაცია და ასე შემდეგ. ამიტომ დაიწყე შესაბამისი პროგრამის ძებნა, რომელიც სრულიად უფასოდ დაფინანსებით სხვა ქვეყანაში სწავლას უზრუნველყოფდა. საქართველოს ჩვენთვის საინტერესო ქვეყანა აღმოჩნდა. აქ ხალხი ძალიან ზრუნველი და ყურადღებიანია. I was searching for it. მე 18 წლის ვარ და მას შემდეგ რაც სკოლა დავამთავრე გადავწყვიტე ეგრეთ წოდებული გეპი არი ამეღო და კარგად მომეფიქრებინა სად და რა მიმართულებით მინდოდა უნივერსიტეტში სწავლის გაგრძელება. არ მინდოდა რომ ერთი წელი უმოქმედოდ ყოფილიყავი და გადავწყვიტე მოხალისედ მემუშავა. ბევრი პროექტი განვიხილე და საბოლოოდ გადავწყვიტე საქართველოში მარტყოფში წამოსულიყავი. ეს პროექტი არის ორ ქვეყანას შორის კავშირის კარგი საშუალება, რადგან ახალგაზრდებს საშუალება გვაქვს სრულიად უცხო გარემო ში საინტერესო გამოცდილება მივიღოთ. ქართულ ახალგაზრდებს ჩემ ცოდნას უზიარებ. ამისთვის ფრანგული ენის კურსები შევიმუშავე და უსასყიდლოდ ვასწავლი. მოხალისეობრივი საქმიანობის ფარგლებში ახლა მარტყოფის ახალგაზრდულ ცენტრში ვმუშაობ და ძირითადად ბავშვებთან მაქვს შეხება, რაც ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის საინტერესო გამოცდილებაა. გაკვეთილების შემდეგ ფრანგულ ენას ვასწავლი. ფილმებს უყურებთ, ვატარებთ დებატებს, გვაქვს სამაგიდო თამაშები და სხვა სახალისო აქტივობები. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი ჩემთვის. გარდა ამისა, ახალგაზრდებთან ერთად პლასტმასას და ქაღალდის გადამუშავების პროექტზეც ვმუშაობთ და ეკოლოგიის მიმართულებით ცნობიერებას სხვებთან ერთად ვიმაღლებ. ვფიქრობ, მოხალისეობა თვალსაჩინოს გვიზრდის. საშუალებას გვაძლევს აღმოვაჩინოთ ახალი კულტურა, ხალხი ვიმოგზაუროთ და ასე შემდეგ. აქ ერთი წელი ვიქნები და ვფიქრობ, ამ გამოცდილებას ჩემი პიროვნული ზრდისთვის და განვითარებისთვის გამოვიყენებ. მოხალისეობის ფარგლებში ვცდილობ საფრანგეთის შესახებ საინტერესო ინფორმაცია გავუზიარო ახალგაზრდებს. ჯერ ახლახანს დავიწყეთ აქტიური მუშაობა და უკვე მრავალი პროექტი განვახორციელეთ. საქართველოში ცხოვრება მოსაწყენი არასდროსაა. ხალხი ძალიან სტუმართმოყვარეა და აქ ყოფნა ძალიან მომწონს. ვფიქრობ, აქ მიღებულ გამოცდილებას სამომავლოდ პროფესიული წარმატების მიღწევისთვის გამოვიყენებ. აქ გატარებული ერთი წელი ჩემ ცხოვრებაში მნიშვნელოვან როლს შეასრულებს.